დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. ამ კვირაში საკონსტიტუციო სასამართლოში დაიწყო პრეზიდენტ ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საკითხის განხილვა. შარმანაშვილი როგორ იყო იცით სასამართლო პროცესზე? აი ნარჩი რო ერთქვას დაკარგავდა ბოთლის სამსახურს ჩააბარა. ბოჭადია ხედაკაცო შეიძლება ვის ამ დღეს? რამ გაგაცოფა და გადაგრია დღესაც? ექვსი ძოლი მყავდა ამ განჩერებაზე მოვიყვანე ექვსივე. დღეს აგრესიული და კადია რა უბედურება. ავაჟერე ლიმონკაულა ერე გავკარო და რატო თავი არ მამიყდებაო? ოთხი მეგრელი ბოლო კივი თამოუყარე მიჭი. სალე იმპიჩმენტი ძან გიხდება. ნახეთ დღეს 22 საათსა და 30-ზე. ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე. დაიცადო მამაყოლე გაუ. ვიშ. აი მე არ გაპატიებ.